მეგობრებო, ცოტა ხალხი შემოგვიერთდეს. ლაივს დავიწყებთ, სადაც მიმოვიხილავთ, ბევრი სახის ახალი ავეჯი გვაქვს, ბევრი ფასდაკლებები გვაქვს, საინტერესო ნივთებს ნახავთ ჩვენს მაღაზიებში ავეჯის სახით, ბევრი სიახლე გვაქვს თავის ფასდაკლებებით და ყოველივე მონაცემებს გეტყვით ყველა სახის პროდუქცია, რაც იქნება კადრში მიმოვიხილოთ. თუ რამეს გაგიჩნდებათ სურვილები, გაიცემა ყველაფერს პასუხი, კომენტარის სახით დატოვეთ, ან პირადში მოგვწერეთ და გიპასუხებთ. ხალხი შემოგვიერთდეს ცოტა და აუცილებლად ყველაფერს გიჩვენებთ, მიმოვიხილოთ. ერთი წამით ორი ლაივი ერთდროულად უნდა გაკეთდეს. მეორესაც ჩავთავთ. და ესე იგი. კი ბატონო. შეგვიძლია დავიწყოთ. დღეს ჩვენ ვიმყოფებით თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში, გლდანის ცენტრალურ გზაზე. გამარჯობათ, გვაქვს მაღაზია სარაჯიშვილის ხიდებთან ახლოსშივე, აი ესეთი ცენტრალური გზა არის და გზის მიმდებარედ პირველივე ზოლში გვაქვს მაღაზია ავეჯის, ვინც არ იცის, ბევრი, რა თქმა უნდა, იქნებოდით ჩვენს მაღაზიაში, ჩვენი მომხმარებლები ბევრი არიან თბილისის მასშტაბით მით უმეტეს და რეგიონებიდანაც. გვაქვს მაღაზიაში განთავსებული მისაღები ოთახის კომპლექტები, საძინებლები, რბილი ავეჯის ბევრი სახეობა, ცალკე ვისაც გსურთ საწოლები, ცალკე ვისაც გსურთ ვიტრინა, დესაუ, მაგიდა სკამები, ან სრული კომპლექტები, სამეულები, ოთხეულები, კუთხის დივნები, და ბევრი წვრილმანი ავეჯიც, კონსოლებიდან დაწყებული, სხვა საინტერესო დეტალებით დამთავრებული ბევრი სახის არის. არის TV მაგიდები, ვისაც ცალკე სავარძლები გსურთ, ვისაც გსურთ ცალკე რომ შეიძინოთ დივანი ან სამეულად კუთხის დივანიც და ასე შემდეგ, ოთხეულადაც ყველაფერი გვაქვს. კონკრეტულად ეს ვერსია აქ რაც კადრში არის ახლა, დივანი ერთი სავარძელია და ეს კომბინაცია ღირს 2300 ლარი, არის ახალი. ფასდაკლებები აქ რასაც ეხლა ჩვენ მიმოვიხილავთ, კიდევ პლუს არის მოდელები, რომელსაც კიდევ გაუკეთდება. აი ესე ჩავამაგროთ. ხო და ამიტომ თუ ვინმეს რამე კითხვები გექნებათ, დაწერეთ კომენტარში, გიპასუხებთ. პირველ სართულზე ძირითადად ესეთი მსხვილი ავეჯის სახეობები არის განთავსებული, ზალის კომბინაცი, კომპლექტები და მეორე სართულზე ძირითადად რბილი ავეჯი არის და საწოლები და საძინებლები. ამიტომ ჯერ პირველი სართული მიმოვიხილოთ თუ რბილი ავეჯის სახეობები და მეორეზე ავიდეთ, ვის უფრო მეტი ხმა ექნება, იმას შევასრულებთ და გავაკეთებთ, რომელი გსურთ დაგვიწერეთ კომენტარებში. რადგანაც აქ ვართ, ეს მისაღები ოთახის კომპლექტი უკვე დასეილდა და 6700 ლარიდან ჩამოვიდა 5800 ლარზე. კომბინაციაში არის ვიტრინა, დესაუ, მაგიდა სკამები, არის რუმინეთიდან, ხის არის, ეს მაგიდა არის გასაშლელი და სრულყოფილად ხე არის, როგორც გითხარით. ფასებსაც გეტყვით ხოლმე ყველაფერზე. წეღანაც მოხვდა ეს კონსოლი, კადრში ეს კონსოლი 550 ლარიანია, ეს ყველაფერი არის ახალი, უნაკაწროდ უდეფექტოდ. შემდეგ მიმოვიხილოთ სხვა ვერსიები. ბევრი ვიზიტორები გვყავს ამ ლაივზე. ეხა ორი ლაივი მიმდინარეობს ერთდროულად. ორივეზე წავიკითხავ კომენტარებს და ორივეზე გიპასუხებთ. ბევრი სახის მაგიდა და სკამები გვაქვს და შეგიძლიათ როგორც კომპლექტებში, ასევე ცალკეც შეიძინოთ. მაგალითად,. ეს ვერსიები გვქონდა ხოლმე 2800 ლარში და ამჟამად არის დასეილებული და 2200 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. კომბინაციაში არის მაგიდა 6 სკამი და სკამების ღირებულების ფასზე ჩამოვიყვანეთ ფაქტიურად რა. 2200 ლარში შეიძენთ. ამავე კომბინაციის და კომპლექტის დესაუს შეიძენთ 1300 ლარად, რომელიც 1600 ლარიანი იყო თავდაპირველად. არის ესეც საუკეთესო მდგომარეობებით. საძინებლები მაინტერესებსო. კი ბატონო, საძინებლებიც მოხვდება კადრში, ამ სართულზე ერთი ვერსია გვაქვს. და აი ესე უცებ განახებთ, ყავის ფერში აი ეს ვერსია არის. ახლოში რომ მივალთ დეტალებსაც ცალ-ცალკე დაწვრილებით კადრში მოვახვედრებ. ფასი აქვს ამ მოდელს 4500 ლარი. მეორე სართულზე კი სხვა მოდელებიც გვაქვს და რო ავალთ იქაც გამოჩნდება შემდეგ. კერამოგრანიტის მაგიდების რამოდენიმე ვერსია გვაქვს, ერთ-ერთი ეს არის და ეს კერამოგრანიტის მაგიდა არის 160 90-ზე გასაშლელი არის, 45 სანტიმეტრი ემატება. 2100 ლარზე არის დასეილებული. გვაქვს 1400 ლარიდან. ყველაზე ძვირიანი ეს ვერსია არის. ის ვერსიებიც მოხვდება კადრში. ამ მოდელებისთვის გვაქვს ბევრი სახის სკამები. რამოდენიმე ვერსია ისე არის, რომ სხვადასხვა ფერშიც გვაქვს და შეგიძლიათ რომ თქვენთვის სასურველი შეარჩიოთ და იმით დაკომპლექტდეს. ამ მაგიდებს ბაზა, საყრდენები, ფეხები, ყველაფერი აბსოლუტურად აქვს მეტალის, სკამებსაც შავ ფერზე არის და ეს მაგიდები არის გასაშლელი. კონკრეტულად ეს მრგვალი მაგიდა არის 1.5 დიამეტრში გასაშლელია და მისი ღირებულება არის 1300 ლარში შევძლებთ რომ გავყიდოთ, დავასეილებთ კიდე 100 ლარით. კონკრეტულად ეს სკამები არის 180 ლარიანი, ეს ვერსიებიც. ყველაზე დაბალ ფასში ამ მოდელებისთვის გვაქვს აი ასეთი მოდელის სკამის ვერსია, რომელიც 145 ლარიანია. ორივე ხელით მიმყავს ორ სოციალურ ქსელში ლაივი და სამწუხაროდ ვერ გამოვწევ ხოლმე რაღაც დეტალებს, რომ გიჩვენოთ, რომ მეორე ლაივზე კადრები არ გავაფუჭო. სკამები რა ღირს მეტალის ფეხითო. 145 ლარიდან 180 ლარამდე ერთი ვერსია გვაქვს, რომელიც 250 ლარიანია და სკამსავარძლებია ესენი უკვე. ეხლავე გიჩვენებთ. აგერ არის ეს ვერსია. ეს ვერსია. დანარჩენი 145 ლარიდან 180 ლარამდე არის. საძინებლები მაინტერესებსო, წეღან მოიწერეთ და აგერ არასრულყოფილად აწყობილი ვერსია დგას ეხლა აქ. ახალი მიღებული გვაქვს ეს მოდელი. კომბინაციაში არის ესეთი კომოდის სარკე, კარა და საწოლი, რომელიც დაუსრულებლად დგას და ყველაფერი თავის დეტალები აქვს, უბრალოდ ვერ მოვასწარით მისი აწყობა. ორი ტუმბო აქვს კიდევ, აი ესეთი და 4500 ლარი ღირს, რუმინეთიდან არის, ხე არის. სად უნდა შევიძინო თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში. კაროჩე, TikTok-ი უფრო მაგარი არის ამ მაგარი არის რა, ვგულისხმობ იმას, რომ მუშაობისთვის რა, იმდენი გამოხმაურებები აქვს, რომ რაღაცნაირად უფრო აქტიური ხალხია TikTok-ზე რა, გამიკვირდა მაგრად. 13 წელია Facebook-ს მართავ და რავი, TikTok-ზე რო ამბავი ხდება, ეგეთი რამე არ მინახავს. აი ეხლა ორივეზე მიდის ეს ლაივი. ხო და გამიკვირდა ძალიან. TikTok-ის მომხმარებლებს საღოლ თქვენ. ეს მაგიდა სკამები არის, როგორც გითხარით, ეს სკამები არის 250 ლარიანი ერთი ცალის ღირებულება. მაგიდა 1.20-იანია, ეს უკვე დიდია, ესეც კერამოგრანიტია და ეს მაგიდა არის 2000 ლარიანი და გვაქვს 1400 ლარიანიც ცოტა პატარა ზომებში. გვაქვს დივანი ერთი სავარძელის კომბინაცია, რადგანაც აქვე ვართ, ესე გიჩვენებთ. იყო ორი დივანი ერთი სავარძელი, ამჟამად რადგანაც ცალ-ცალკე გავყიდეთ, დივანის ღირებულება ცალკე დავაწერეთ, მისი ღირებულება არის 1550 ლარი, სამარძელის ღირებულება არის 750 ლარი, არის ახალი ეს ვერსია. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერია. ტიქტოკელებო, თქვენთვის რამდენი წერთ ჩემი დედასქვიცო ვარ, გამრავლოთ ღმერთმა. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერი. გლდანის ცენტრალურ გზაზე. მე ეხა ტელეფონის ნომერსაც დავურთავ, აქ ავპინავ. და ტიქტოკელებს თქვენ გეხებათ. და შეგიძლიათ დააკოპიროთ, პირადში მოგვწეროთ, Viber-ში, WhatsApp-ში ყველგან გიპასუხებთ. მე ეს ნომერი ჩემი არის. ამჟამად ლაივის დროს ნუ დამირეკავთ, რომ არ დაგვერღვეს ვიდეო კადრი. ხო, ესე იგი, მაგიდა სკამების ბევრი ვერსია გვაქვს, ხო გითხარით და ეს მაგიდა სკამები უკვე შეგიძლიათ 2800 ლარიდან 2200 ლარად შეიძინოთ ჩამოფასდა, მაგიდა 6 სკამით იქნება. აი ესეთი ლამაზი ვერსია არის. შემდეგი TV მაგიდა და დესაუ გვაქვს ერთმანეთზე დადგმული, რადგანაც ადგილის სიმცირეს ვუჩივი ვართ და ესე მოუწია სამწუხაროდ. მიწოდება გვაქვს კი ბატონო თბილისის მასშტაბით, რეგიონებს რაც შეეხება, იმ მაგ შემთხვევაში ცოტა დაემატება ტრანსპორტირების რაღაცა წვრილმანი ხარჯები. თუ დიდ რაოდენობა ავეჯს შეიძენთ, მაგ შემთხვევაში უსასყიდლოდაც შეიძლება მოგვარდეს ჩამოტანა. ერთი წამით რაღაცები პლუსი კი აქვს, მაგრამ რაღაცებში მინუსი აქვს ამ TikTok-ს. ყოველ ნახევარ წუთში რაღაცების აპინვა უნდა იშლება. ესე იგი, სკამები რა ღირსო? ეგ ორი სავარძელ სკამი რა ღირსო? ეს ორი სავარძელ სკამი აქ რომ დგას ეულად და მარტო არის აი ამ 6 სკამის ძმათაშვილები. ერთ ბაშად და ერთად არიან და ჯამში 8 არის. 200 ლარი ღირს ცალი ეს სკამი და მაგ თანხაშივე ვიანგარიშებთ მაგ სკამებს. რვავეს თუ შეიძენთ, ცალკე თუ შეიძენთ 500 ლარი დაგიჯდებათ. ორივე. ყველაზე მინიმუმ რაშიც გაიყიდება. მოდით, აქედან დავიწყებ მე ეხლა და რამე რო არ გამომრჩეს აქეთ იქით სიარულში, არ გადავხვდე და გადმოვხვდე და თან არ გამომრჩეს თქვენი კომენტარებიც ორივეზე უნდა უპასუხო. თეთრიო. მე მგონი თამუნა მე მანჯავიძე, მე მგონი გიპასუხეთ სრულყოფილად, თუ არა და დაწერეთ და კიდევ დაუბრუნდები. სულ ერთი წამით. ეხა რაც კადრში არის ეს მაგიდა და სკამები ცალკეც შეგიძლიათ შეიძინოთ და ასევე შეგიძლიათ მაგიდასთან ერთად თავისთავად. ამ მაგიდასთან შეგიძლიათ სხვა სკამებიც დააკომპლექტოთ, კონკრეტულად ეს მაგიდა არის 90 დიამეტრში, ახალი არის, მეტალის შავ ფეხზე არის. შეგიძლიათ 900 ლარად შეიძინოთ. კი, მადლობაო, გაიხარეთ. 900 ლარადაც შეგიძლიათ შეიძინოთ. სკამის ვერსიები ასეთებიც გვაქვს. ეს ვერსიები არის 170 და 300 ლარიანი ცალის ღირებულება და შეგიძლიათ მათთან ერთად დაკომპლექტდეს და ისე შეიძინოთ. რა ღირს სკამებიო, გიპასუხეთ სავარძლები რა ღირს მრგვალ მაგიდასთან. ესენი არის 6 ცალიანი ვერსია კომბინაციაში. ერთი ცალის ღირებულება არის 350 ლარი. გვაქვს უფრო დაბალფასიანებიც, ყველაზე ძვირიანი სკამები მაღაზიაში რაც გვაქვს, მგონი კი არა ეგ არის. ეს მაგიდა გვაქვს, რომელიც ფასდაკლებით 1400 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ. ძალიან ლამაზი ზედაპირებით არის. ფეხიც ესეთი ნატურალურ ხის ტონებში და ხის არის. არ მოგახვედრებ, გამოიარე. გაიხარეთ, ლეილა. მისაღები ოთახის კომპლექტი გვაქვს. აი ასეთი მოდელი, რომელიც ბევრი დეტალებისგან შედგება. მე ეხლა დაწვრილებით გეტყვით აქ რა რის შემადგენლობებშია, რა კომბინაციაში და თან ცალ-ცალკე ფასებსაც, ნუ ერთიანი ფასი არის. 11,000 ლარი იყოს საწყისი ფასი, მაგრამ ფასდაკლება გაუკეთდება და 10,000 ლარში ჩამოვიყვანთ. ამ კომბინაციაში არის სამეული დივანი ორი სავარძელი, აი ეს ვერსიები, რაც კადრშია, ეს დივანი და სავარძლები სხვადასხვა ქსოვილით არის გაწყობილი, რადგანაც მაგიდა სკამები ახლავს და მაგიდა სკამებსაც თავში და ბოლოში სხვა ფერის, ამ დივანის ფერის ქსოვილი აქვს და ნაცრისფერი ქსოვილი, რაც სავარძლებზე არის გამოყენებული, ესენი კიდე სტანდარტულ სკამებზე არის. ესე იგი კომბინაციაში არის, როგორც გითხარით, დივანი ორი სავარძელი, ცალკე თუ შეიძინეთ 2700 ლარი დაგიჯდებათ. ჟურნალის მაგიდა, რაც მოხვდა კადრში, ეს არის მისი ტევე, რომელსაც კედელზე საკიდის დეტალიც მოყვება. აქვს ესეთი კარა და თარო, რა ვიცი, როგორც გინდათ, ისე განსაზღვრეთ, გამოიყენეთ. აქვს დესაუ, რომელიც საკიდი აქვს და ან შეგიძლიათ როგორც არის ახლა ესე დადგათ ზევიდან და ბევრი სათავსოებით არის იქ ჭიქების შესალაგებლები და ასე შემდეგ. ესეთი სავარძლები აქვს ორი ცალი. ოთხი ცალი სკამი აქვს სტანდარტული და ესეთი მაგიდა კიდევ. სერი დივანი რომ გქონდათ 1200 ლარიანი კუთხის გაიყიდა? სერი დივანი 1200 ლარიანი არ გქონია, გქონდა 2200 ლარიანი. მეორე სართულზე არის, 6 ცალი მქონდა და ერთი ცალი მაქვს დარჩენილი, გუშინ გაიხსნა ბოლო და განთავსდა. გასაშლელი სათავსოებით მხარე რო გადაენაცვლება, ერთი მხარედან მეორე მხარეს შეგვიძლია გადავიტანოთ. ეგ ვერსია არის ალბათ, რაც იგულისხმეთ. გვანახეთ კუთხის დივანიო, გაჩვენებთ კი ბატონო, აი ეს ჩავხუროთ ეს თემა. 11,000 ლარი ღირდა და როგორც გითხარით 10,000 ლარად შეიძენთ, შეიძლება კიდე ცოტა კორექტირება გაუკეთოთ ფასს, გააჩნია თქვენ წაიღებთ, ჩვენ მოგიტანთ. თუ სად იქნება მისატანი, სართულები და ასე შემდეგ. ეს წვრილმანი დეტალები უნდა განვიხილოთ ხოლმე, რომ საბოლოო ფასები რაღაცები ჩავაკორექტიროთ. სად ხართო, სად ვართ და თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვართ. ეს არის გლდანის ცენტრალურ გზაზე. ხა დაგიწერთ აქაც. დააკოპირეთ ამ ნომერზე ლაივი სანამ არ მორჩება არ დარეკოთ უბრალოდ რა, ძალიან გთხოვთ. ეხლა შემდეგი კუთხის დივანი გინდოდათ და სერიო და აგერ ნაცრისფერი ვერსია მეტალის ფეხებით, შავი ნაცრისფერ სერში. 2500 ლარია ღირებულება. 3 მეტრამდე აქვს ეს გრძელი მხარე თუ 3 და 10, 180-ზე არის. ზურგის ბალიშები უკან გადადის, კარგი ჯანმრთელი ჯანსაღი მექანიზმები აქვს და 2500 ლარი აქვს მისი ღირებულება. ეს ვინ ჩამერთო, საიდან? თუ ავეჯთან დაკავშირებით გაქვთ კითხვები, ბრძანდებოდეთ და თუ არა და დაგვტოვეთ. გათიშეთ თუ არ გაინტერესებთ ავეჯი. ხო, შემდეგი, ჟურნალის მაგიდები გვაქვს ბევრი ვერსია. და ეს მოდელი თავისი სკამებით არის. ესეთი ნატურალური კაკლის ხის ზედაპირებით არის. შუაში თანდაყოლილად სკამებსაც და მაგიდასაც აქვს ებოქსიტი აქვს ესე ჩაყოლებული და ლამაზად არის გაფორმებული. 1500 ლარი ღირს ეს მოდელი. ტევე მაგიდების ბევრი ვერსია გვაქვს და ერთი ვერსია ეს არის ეხლა რაც კადრში არის და 1200 ლარი ღირდა და 1100 ლარათაც შეიძენთ უკვე ამჟამად. ჟურნალის მაგიდები ყავის ფერებშიც გვაქვს და ბევრი სხვა ფერიც გვაქვს. ერთი ვერსია ეს არის. ეს მოდელიც 1200 ლარიანია, ესეც კაკლის ხის ზედაპირით არის. ზევიდან კიდე განსხვავებული სასმისი არის. მამაკაცები თუ გვიყურებთ და დაინტერესდებით, მერე ახლოდანაც გიჩვენებთ, ნახავთ რა არის. დივნების სხვებიც გვაჩვენეთო. დივნები ბევრი ვერსია არის მეორე სართულზე და ნახავთ კი ბატონო, რო ავალ ეხლა. ცოტა ხანი დაგველოდეთ, პირველ სართულის ავეჯი მიმოვიხილოთ. აქ გვაქვს ესეთი ბარი. რუმინეთი, პოლონეთი და თურქეთიდან არის ძირითადი სახის ავეჯი, რაც მაღაზიაში არის. კი ბატონო. ეს ხის ბარი ბევრი სათავსოებით გამოირჩევა, იკეტება და დახურული კარადა გამოდის ჩვეულებრივი. აქ რეები მოდის ამას. თამაშებს ნუ მიგზავნით TikTok-ზე ლაივი მაქვს. თქვენი ჭირი მე არ მაინტერესებს. ხო, ესეთი ამბავია აქ. წავედით, რბილი ავეჯი რო გიჩვენოთ. პირველ სართულზე უცებ მიმოვიხილოთ ყველაფერი, ესეთი დესაუ გვაქვს 2000 ლარიანი, 1400 ლარად დასეილდა, შეგიძლიათ შეიძინოთ. რუმინეთი, პოლონეთი და თურქეთიდან არის ჩვენი ავეჯი. ესეთი ვიტრინა და დესაუ გვაქვს რუმინული ახალი, 8500 ლარია მისი ღირებულება. მეორადებში, ყავისფერებში სხვა ვერსიებიც გვაქვს. მაღაზიის სიღრმეში ძალიან დიდი მაღაზია გვაქვს, ეხლა შევალ და გიჩვენებთ. რბილი ავეჯიც ბევრი ვერსია გვაქვს, საწოლებიც, საძინებლებიც არის მეორე სართულზეა და რო ავალთ გიჩვენებთ. ეს კერამოგრანიტის მაგიდა 1400 ლარიანია, სკამები როგორც გითხარით, 145 ლარიანია, 120 თუ 130 არის 85-ზე ეს მაგიდა. გაბარიტებით 45 სანტიმეტრი ემატება. ბევრი სახის სალარნაკე მაგიდები ტორშერისთვის, სანათისთვის, უფრო სწორად ქართულად რო ვისაუბროთ, ესეთი ვერსიები სხვა ფორმებითაც გვაქვს. გაჩვენებთ მერე. ეს ვერსია 400 ლარიანია, 600 ლარიანია ეს ვიტრაჟით ტუმბო. TV მაგიდების ბევრი სახეობა გვაქვს და აი ესეთი მოდელებია. ყავისფერი შავში არის 1100 ლარიანი, 900 ლარიანია წითელი შავში. 650 ლარიანია ეს სავარძელი. რამე თუ გამომრჩა მაპატიეთ, დაუბრუნდები, თუ წავიკითხავ, აუცილებლად გაეცემა პასუხი. თუ გამომრჩა მაპატიეთ, თავიდან დაწერეთ. 550 ლარში ესეთი ტუმბოა, ცოტა განიერია უფრო სატორშერე მაგიდეს ფონდში, საძინებლის დასადები ტუმბო არ არის, ცოტა დიდი გაბარიტებისა არის. დაწერეთ ყველაფერზე გიპასუხებთ, არ დაიზაროთ. სამზარეულო სკამები გააქვთ და ფასი სამზარეულო სკამები ბევრნაირი გვაქვს. 145 ლარიდან იწყება ფასები, ყველაზე ძვირიანი, მაგრამ ისინი უფრო მისაღებისა არის რა. 145-დან 180 ლარამდე სამზარეულო სკამებს შეიძენთ ჩვენთან. აი ესე კონკრეტულად რო გითხრათ. 650 ლარი ღირს ერთი ცალის ღირებულება არის აი ამ სავარძელის, 550 ლარი ღირს ეს ჟურნალის მაგიდა. ეს მინი კონსოლი ღირს 600 ლარი და 500 ლარად თავად ვინც წაიღებთ შეგიძლიათ შეიძინოთ. შემდეგი ერთი აქ კიდე ჩავსვა ეს მისამართი. მისაღები ოთახის კომპლექტები გვაქვს, თუ ბევრი გითხარით და ნახეთ ესეთი ვერსია გვაქვს კიდევ ერთი. კრემისფერი ბეჟი. აი ეს მოდელი. კომბინაციაში არის ეს ვიტრინა, დესაუ, სარკე, მაგიდა რვა სკამით. 7700 ლარი ღირს, ვერსაჩეს მოდელია. ხელით ნაკვეთი ჩუქურთმები აქვს. ზედ არის ამოკვეთილი ხეზე ეს ყველაფერი. არ არის მიშპონილი, მიწებებული და ასე შემდეგ. რაღაცა მალაიზიურ, ჩინურ ავეჯზე არ ვმუშაობთ, ყველაფერი ხე არის. არის საუკეთესო ხარისხობრივად. მოგემსახურებათ წლები, შეიძინეთ, ევროპული ვერსიებია, ეს კონკრეტული რუმინეთიდან არის ჩამობრძანებული და 7700 ლარიდან ამ მოდელს შეგვიძლია, რომ 600 ლარიანი ფასდაკლება კიდევ გაუკეთოთ. შემდეგი თურქული ვერსია მაგიდა სკამების მინდა რომ გიჩვენოთ, ცოტა სხვა რაკურსით დავდგები, რომ კარგად დაგანახოთ. ეს ვერსია არის. მაგიდა 6 სკამით არის ეს მოდელი და შეგიძლიათ 2800 ლარიანი იყო და 2500 ლარად შეიძინოთ ეს მოდელი. ამ მოდელის დესაუ გვაქვს. 200 ლარიანი იყო და ამჟამად 2000 ლარშიც შეგიძლიათ შეიძინოთ, აი ეს ვერსია არის. შემდეგი იტალიური მოდელის ზალის კომპლექტიდან მოგვრჩა ცალკე ვიტრინა, აი ასეთი სახის და 1800 ლარიანი იყო და ამჟამად 1300 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ. ფასდაკლება გაუკეთეთ. საახალწლოდ რაც დასეილდა, მის მერე ისევ მაგ ფარგლებში ვართ, სეილის ამბავს ვგულისხმობ და პლუს კიდევ თუ რამე კონკრეტულ ნივთებს შეარჩევთ და მობრძანდებით, თუ რამეზე კიდევ შესაძლებლობა გვექნება რომ ფასდაკლება გაუკეთდეს, გულს არ დაგწყვიტავთ. ისედაც დაბალი ფასები გვაქვს. ეხა ამხელა ვიტრინებს 1300 ლარებში, ვინმე თბილისში უხარვიზოდ ნაკაწრების, დეფექტების, სარესტავრაციო რომ არ იყოს, ფიზიკურად მე მგონია რომ ვერ ნახავთ და მე მგონია, იმიტომ რომ რა ვიცი, 14 წლის, 13 წლის სტაჟი მალაპარაკებს რა, მე თუ ვიცი, ესე იგი ვიცი, ავეჯში მაგრად ვერ ყვევი და ამიტომ დამერწმუნეთ ეგრე იქნება. და მაინც გულს არ დაგწყვიტავთ, თუ რამე დაგაინტერესდებათ და ყიდვა, აუცილებლად მობრძანდით და რაზეც გვექნება კიდევ საშუალება, იმაზე კიდევ გაგიკეთებთ ფასდაკლებებს. ამ რაკურსით არ ჩანს და სხვა მხრიდან დავდგები, მაგიდა სკამები უნდა გიჩვენოთ. სასწავლი გემოვნებით გაქვთ ყველაფერი მაღაზიაშიო. მადლობა დიდი. ვცდილობთ რამდენად თუ კარგად გამოგვდის, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც სასიხარულოა და პირველ რიგში ის, რომ ჩვენი მომხმარებლები იყვნენ კმაყოფილი, შეიძინონ ხარისხობრივად საუკეთესო ხარისხის ნივთები, რომლებიც წლები მოემსახურებათ, მაგაზე ვართ ორიენტირებული და ყველაზე დაბალი ფასები რო დავსვათ ჩვენ კონკურენტებთან შედარებით კიდევ მაგაზეც. ამიტომ თუ გამოგვდის და კარგად, ძალიან გასახარისი იქნება და მადლობა კომპლიმენტისთვის. რა ღირს ეს მაგიდა სკამებიო, ალბათ კადრში დიდი ხანია არის ეხა ეს და დავასეილეთ. 1900 ლარი ღირს ეს მაგიდა რუმინული თავისი 6 ცალი სკამით. აი ესეთი ამბავია და შეიძინეთ სასწაულად, იაფად. დაბალ ფასებში. რამე ხო არ გამომრჩა? ძალიან ლამაზიაო, კი ბატონო, გაიხარეთ. შემდეგი, აუ ეს TikTok-ი მიჩმახებს რა. ესეთი კარადა გვაქვს, ნუ თაროებით არის ზევიდან, ღიობით და დაბლა არის დახურული ორივე მხარეს და უჯრებით. 170 არის განში, 1700 ლარი ღირს, რუმინეთიდან არის ჩამოტანილი, მაგრამ მედალიონის მოდელია, თავისი ღერბებით არის. ნახეთ, აი ესეთი, ვიც იცნობთ ავეჯს ამ სახეობას, მიხვდებით მაგ ლოგოებითაც კი რაც არის. შემდეგი. ეს რა გვჭირს? სად მდებარეობს თქვენი მაღაზიაო? აგერ, ეხლავე დაგიწერთ. TikTok-ი იმენა მაგრად აქტიურობს. მალადეც. ეხლავე. ავპინეთ. 30 წამი გექნებათ. და შემდეგ მერეც კიდევ ახალ მსურველებს დაგიწერთ ახლიდან. მაგიდები გვაქვს ოთხკუთხედი, პატარა ზომის, მცირე გაბარიტების, ვისაც გსურთ, ბევრი ვერსია. აი ეს ორი ვერსია ოთხკუთხედებს შორის 110 110-ზე არის ეს მოდელი. მაგიდა 6 სკამით 2000-დან 2200 ლარის ფარგლებში არის ეს ვერსიები. ერთი არის გასაშლელი, მეორე არა და მაგიტომ შესაძლებელია, რომ ამავე ფერებში სხვა სახის სკამებიც დაუკომპლექტოთ თქვენი სურვილით, ბევრი ვერსია გვაქვს და კონკრეტულად იმ სკამებთან ერთად დაითვლება და გამოგიანგარიშებთ. გვაქვს, ვისაც გსურთ და სურვილები ცალკე რომ შეიძინოთ, აი ესეთი სახის დესაუ, ასეთი სახის ვიტრინა, რომელიც ამ მაგიდების ფერშივე არის და თუ მაგალითად კონკრეტულად ამ მოდელის ვიტრინა დესაუ მოგეწონება და სხვა კომპლექტაციის მაგიდადასკამები მოგეწონებათ, ან იქეთ კიდევ სხვა ვერსიებიც გვაქვს, იმათთან ერთად შეგვიძლია რომ დაგიკომპლექტოთ და გამოგითვალოთ რა დანახარჯებით და რა თანხებით შეგეძლებათ რომ შეიძინოთ. შემდეგი ბოთლები რომ ჩანს კარადაში, მაგიტომ გაფრთხილებთ ტიკტოკიო. ეგ არ ვიცოდი. რა ეგ რა სპორტია? ჩანდეს ეს ბოთლები, რას უშლის? აი აქ ალბათ ბევრი სასმელები რომ აქვს რა, პატარა ბავშვები უყურებენო? არ შეიძლებაო? რავი, TikTok-ს არა ვრთვავ, ჩემი ლაივის გარდა არაფერს არ უყურებ, ისეთი აღვირახსნილობები ხდება და ჩემი ბოთლები თუ გააკვირვა, საღოლ. შემდეგი, კედელი გვაქვს აი ესეთი ლამაზი, 3 მეტრა ნახევარი არის განში, 3.40, 2.40 აქვს სიმაღლე, რომელიც შეგიძლიათ შეიძინოთ 3500 ლარის ღირებულებით იყო და ამჟამად 2800 ლარად შეიძენთ, ფასდაკლება აქვს გაკეთებული, აქვს დაბლა ბუხრის ადგილი, აქვს ზევით ტელევიზორი, სატელევიზორი ადგილი, მაკეტად დევს კიდევაც, ბევრი სათავსოებით არის, ძალიან ლამაზი შეღებილი არის. აი ხა მე ახლოდან გიჩვენებთ, აი ესეთი ქვის და მარმარილოს ეფექტით არის წინ ფასადები სულ დახუნძლული არის, ძალიან ორიგინალური გაღებებით არის, ზოგი გუშებით არის და ესე იწევა, გადმოსაკიდებლები აქვს, ზოგი უჯრები აქვს, ზოგი გამოსაღები თაროთი არის კიდევ შიგნითაც ესეთი ვერსიებია. TikTok-ი რატომ აფრთხილებს ეგ არ დაგიწერიათ. ვინც ერკვევით და იცით, მომწერეთ, რომ სამომავლოდ გავითვალისწინო. მაგიდა ვისაც გსურთ 1200 ლარში შეიძენთ, ესეთი შუშის ზედაპირით, ნაწვრთობი შუშა აქვს, ძალიან სქელი ამ მაგიდას. მეტალისა და ხის ჩანართებით არის ფეხი, ძალიან ლამაზი მოდელია და ამ მოდელისთვის სკამებიც ბევრი ვერსია გვაქვს, შეგვიძლია დააკომპლექტოთ. ცალკე 1300 ლარი. აბა ერთი ვნახოთ აქ რა ხდება. მაინც, ხო, კი ბატონო. წავედით ესე იგი შემდეგი რბილი ავეჯის მსურველებო და კლასიკურების თუ გსურთ ესეთი ვერსია. ორი დივანი, ორი სავარძელია. უფრო თანამედროვე მოდელები, უფრო ახალი ვერსიები, გასაშლელები და რაღაც სათავსოც რო ქონდეს და ეგეთი ტიპის ვერსიები გვაქვს მეორე სართულზე და არ დაგვტოვოთ, ბევრ საინტერესო ნივთები რო არ გამოგრჩეთ, მიმოვიხილავთ, ავალ მალე 5-6 წუთი და მოვრჩები პირველ სართულს. 3500 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ ორი დივანი, ორი სავარძელი. აი ესეთი ამბავი გვაქვს აქ. ნახეთ, ესეთი სავარძლები აქვს. ტელევიზორის კედელი რა ღირსო TikTok-ზე მოგვწერეს და ესე იგი TV კედელი აი ეს 3500 ლარი ღირდა და 2800 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. პლუს 18 თუ არ გვაქვთ მითითებული ბოთლების გამო. ანუ ლაივს რო ჩავრთავ, მაგ შემთხვევაში ეგეც უნდა მიუთითო, სადღაც რაღაცა უნდა ვნახო, ხო? რო არ გასაგებია. მეტნაკლებად მივხვდი, სად რაღაცას მოვიძიებ შემდეგ ჩართვაზე. კი ბატონო, მადლობა ინფორმაციისთვის. მისაღები ოთახის კომპლექტი გვაქვს, რომელსაც 5800 ლარად შეიძენთ. უკვე ფასდაკლება გაუკეთდა, 6500 ლარი ღირდა. ეს ვერსიაც არის რუმინეთიდან მობრძანებული. არის ხე, ძალიან მაგარი, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით გამორჩეული ვერსია არის. აი ეს ყველაფერი არის ზედ ხელით კვეთა. და არაფერი არა აქვს მიწებებული, მიშპოვნილი და არც პლასმასი არაფერი, საერთოდ ყველაფერი ხეზე არის ნაკვეთი. ვისაც გსურთ, რომ ხის ავეჯი გქონდეთ და პრეტენზია გაქვთ, რომ არ გინდათ, რომ რამე საპრობლემოდ შეიქმნას, მოძვრეს მიწებებული დეტალები და გაფუჭდეს და დაზიანდეს მალე. ვისაც არ გსურთ ეგეთი ამბავი, მობრძანდებით ჩვენთან და ხის ავეჯს შეიძენთ რუმინეთიდან. ესეთი ვიტრინა აქვს. დესაუ. მაგიდა 8 კამით თან. აქ 6 დგას და ორიც აქვს, არაფერი დასამალი არ არის, იმ ორსაც დაგიპადარკებთ. ხო, შემდეგი ეს მიმოვიხილეთ. 2400 ლარად მაგიდა და სკამები, ცოტა ავუჩქარებ ტემპს, თორე ზოგი გამოგვეთიშეთ, ესენი რატომ ერთვებიან, ან როგორ გავაგდო აქედან ეს? დაგვტოვეთ. თამაშებს ნუ მიგზავნით. ვიტრინა შეგიძლიათ 2000 ლარად შეიძინოთ. მაგიდა 6 სკამი, ნუ ამ მოდელის პლუს 2 სკამს ავარძელით გვაქვს, მაგრამ 6 სკამით 2400 ლარად შეიძინეთ ამ ვერსიას. 2600 ლარად ცალკე თუ გსურთ ამ მაგიდა სკამებს შეიძენთ. 650 ლარი ღირს ერთი ცალის ღირებულება ამ სავარძელის. სად არის მაღაზიაო და თქვენთან ეხა დავწერ მე. სადაც არის თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერი. ტელეფონის ნომერიც მივაწერე და შეგიძლიათ დააკოპიროთ და ლაივი რომ მორჩება შემდეგ დამირეკოთ, მომწეროთ, ვაიბერი, ვოცაპი, ყველაფერი ჩართული არის. Facebook გვერდის მისამართი, Instagram-ის და ყველაფერი აი აქ გამოგვიწერეთ, დაალაიქეთ ეს ჩვენი ლაივები, გადააზიარეთ, სულ მავიწყდება ხომ ეს ყველაფერი. დაგვეხმარეთ, რომ თქვენმა ახლობლებმა, შინაურებმა, ნათესავებმა, მეგობრებმა თანხები არ გადაყარონ, გამოუჩინეთ ჩვენი ლაივ ჩართვები, დაგვეხმარეთ ამ ყველაფერში და პლუს თქვენ რომ მობრძანდებით ფასდაკლებებს გაგიკეთებთ კიდევ. გამოიწერეთ, დაალაიქეთ და გადააზიარეთ ჩვენი ლაივები, რომ ეს ყველაფერი შევძლოთ მერე თქვენთვისაც და თქვენი მეგობრებისთვისაც და აღარ დაგჭირდეთ ბევრი ძიება კარგი ხარისხის ავეჯის, აღარ დაგჭირდეთ, რომ ჩვენთან შეძენილ ნივთებთან შედარებით ორჯერ ძვირი გადაიხადოთ სადმე. მობრძანდით, შეარჩიეთ ხარისხები, ნახეთ, დატესტეთ, მოიყვანეთ მცოდნენი, შეჯერდით რა გვაქვს, რა თანხებში, სხვასაც შეადარეთ და მერე ისევ დაგვიბრუნდებით ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ვმუშაობთ ხარისხზე და დაბალ ფასებზე. ასე რომ გაგვითვალისწინეთ მაგ ყველაფრით. შეცვალეს კადრიო, არ ვიცი რას გულისხმობთ. ეს მისაღები ოთახის კომპლექტი სრულად 5800 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ, 1800 ლარად ეს ვიტრინა შეიძინოთ შეგიძლიათ, ეს მაგიდა 6 სკამით 2200 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ. დაგბლოკავენო შენიშვნას გაძლევენ. რავი, ერთი სამჯერ ოთხჯერ ჩავთე ეს ლაივი და სხვა დროს არ იყო ხომ ესეთი ამბავი და რატო არის ვერ ხვდები. მაშინ უცებ ეს მაგიდა და ოთხი სკამი შეგიძლიათ 2000 ლარად შეიძინოთ, ეს ვიტრინა შეგიძლიათ შეიძინოთ 2000 ლარად, ეს ორი სკამსავარძელი 600 ლარად, ეს ტუმბო შეგიძლიათ, რომელსაც თავი უტრიალებს, შეგიძლიათ 550 ლარად. სპალნა გაქვთო? კი გვაქვს. ერთი უკვე მიმოვიხილეთ და მეორე სართულზე არის და იქაც რო ავალთ რბილ ავეჯთან ერთად, ეგეც მოხვდება კადრში და გაჩვენებთ. 6800 ლარად გვაქვს ესეთი მისაღები ოთახის კომპლექტი, რომლის შემადგენლობაში არის მაგიდა სკამები, ვიტრინა, დესაუ სარკე. ყველაფერი არის ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით. აი ესეთი ფეხები აქვს მაგიდას, ასეთი ხის დეტალებით არის ჭილოფზე და ქართულად რატანზე. ამ მასალას ეგრე ქვია. ესეთი დესაუ აქვს ორი მეტრა და ორმოცდაათი განში თავის სარკით. განვადება გვაქვს კი საქართველოზე და კრედო ბანკზე. ეხლავე დაგიწერთ მისამართებს. ტიკტოკი აქტიურობს. კარგი ხალხი ხართ. ესეც დაგიწერეთ. ეხლა მე მგონი მეორე სართულზე ავიდეთ, აქ ცოტა ნივთებიღა დაგვრჩა. ეს დესაუდა ვიტრინა შეგიძლიათ შეიძინოთ 2300 ლარად. ეს მაგიდა და სკამები შეგიძლიათ შეიძინოთ 2000 ლარად. აი ესეთი. გაიხარეთ. მაგიდა 6 სკამით. ეს მაგიდა 6 სკამით შეგიძლიათ შეიძინოთ 2600 ღირ და 2400 ლარად დაგისეილებთ. აგერ არის აპინული და კიდევ, აჰა, თქვენც მოგცეთ, სად ვართ? თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში, გლდანის ცენტრალურ გზაზე, თბილისი. ეს მაგიდა სკამები არ მახსოვს თქვი თუ არა და 2600 ლარად 8 ცალი სკამით არის, ორი ცალი სკამს ავარძელი აქვს, მაგას შეიძენთ, ვისაც გსურთ. ესეთი მინი ტუმბო გვაქვს 600 ლარად. 800 ლარად უკაცრავად შემეშალა. შემდეგ ავიდეთ მეორე სართულზე, აქ თითქმის ყველაფერი მიმოვიხილეთ. საძინებელი გსურდათ და თუ აქ ხართ ისევე. აი ეს ვერსია გვაქვს პირველ სართულზე. მეორე სართულზეც რო ავალთ, იქაც გიჩვენებთ. ნახეთ. აი ესეთი კომოდის სარკეა. საწოლი 1.62-ზე მატრასით, ორი ტუმბო აქვს და ეს კარადა არის. აი ესეთი საძინებელია. Facebook გვერდი არ აქტიურობს რატომღაც. და ცუდია ძალიან. Facebook-ზე ხუთი გვერდი გვაქვს და 200,000 კაცი გვყავს და TikTok-ი როგორ გჯობნით თო. 5800 ლარად ეს მისაღები ოთახის კომპლექტი, ვინც ეხლა შემოგვიერთდით, შეგიძლიათ შეიძინოთ. 2300 ლარად დივანი სავარძელი, აი ეს ვერსია შეგიძლიათ შეიძინოთ, დივანის ზურგი გადადის უკან იშლება. всё, მოვრჩით ეხლა ბოთლებსაც, შამპანურებსაც და კონიაკებსაც. აღარ დაგვლოკავს TikTok-ი. მაღლა ეგეთი ნივთები არა გვაქვს. მაღლა გვაქვს აი ესეთი ამბავი. ნახეთ რამხელა მაღაზია გვაქვს. არის დატვირთული, დახუნძლული სულ. მეორე სართულზე არის სურბილი ავეჯი. ბევრი სახის მოდელები სხვადასხვა ფერებშიც გვაქვს და სხვადასხვა ზომებითა და გაბარიტებით და თქვენ კიდევ არ გინდათ რომ გამოგვიწეროთ და ჩვენი ლაივი გადააზიაროთ და თქვენმა მეგობრებმა და ახლობლებმა აი ეს ახალი მოდელები მაინდამაინც აღმაშენებლის ხეივანზე 12,000 ლარებად რო შეიძინონ, ეგ გინდათ? და ჩვენთან აი 4500 ლარში შეიძენთ. ეხლა რას გეტყვით? აი ამ მომრგვალებული ფორმის დივანს თავისი პუფით, აი ეს დეტალი არის მისი, რომელსაც გინდათ შუა ნაწილში ჩადგავთ და ერთიანად მრგვალ სივრცეს გაადიდებთ. გინდათ თავში, გინდათ ბოლოში ჩაუდგავთ და ერთ მხარეს დაუგრძელებთ უფრო მეტად. ესეთი ამბავი და პლუს კიდევ აი ეს სავარძელი. ამათი ზურგები გადადის უკან იშლება. და 4500 ლარში შეიძენთ ერთი დიდი ზალა რომ მოაწყოთ ეგეთი სახის პროდუქციას, ავეჯს რბილი სახისას, რომელიც ჯერ დეკემბერში გაკეთდა, შეიქმნა, სულ ახალი მოდელებია, აღმაშენებლის ხეივანზე, ბლატნოი მაღაზიებში ჯერ არ დგას, დაიდგმება, შეკვეთები აქვთ გაკეთებული, თებერვალში ჩამოუვათ და მათთან 8000-დან 12000 ლარამდე იქნება ფასები. ეხა ანტიპიარი რო არ გამომივიდეს სახელებს არ ვიტყვი. ამიტომ ჩვენ გამოგვიწერეთ, დააგვალაიქეთ, გადააზიარეთ ჩვენი გვერდები და დაგრჩებათ შემდეგსაც ნახავთ ლაივებს. ბევრი ფასდაკლებები გვაქვს ხოლმე და არ გამოგრჩებათ ეს დეტალები, რომ შეიძინოთ დაბალ ფასებში. მე უფრო მეტად ხო არ ვიზრუნებ თქვენზე. ამიტომ გადააზიარეთ, გამოგვიწერეთ,. თქვენ მეგობრებსაც მიესცით საშუალება, რომ გამოუჩნდეთ ეს ყველაფერი. თქვენც კმაყოფილი იქნებით, ჩვენც კმაყოფილი ვიქნებით, ვიმუშავებთ და შემდეგშიც უფრო მეტ ფასდაკლებებს შემოგთავაზებთ ხოლმე და აქ გადაზიარებული ვისაც გექნებათ და მოხვალთ, უფრო მეტ ფასდაკლებას გაგიკეთებთ. ჩვენს გვერდზე რო გადახვალთ, ყველა სოციალურ ქსელში, Instagram-ში, TikTok-ში, Facebook-ზე, YouTube არხზე და ყველგან აპინული გვაქვს ვიდეო, სადაც როგორ უნდა მოგვაგნოთ ეს რო ჩანდეს კარგად, აჩქარებული ვიდეო ლაივის ამბავია და ნახავთ იქ ყველაფერს. ჩვენ სოციალურ ქსელებზე ყველგან მითითებულია მისამართები, საკონტაქტო ნომრები, აქაც ვწერ და გიპასუხებთ აუცილებლად ყველაფერს მე ვაწარმოებ. მე ვარ ზურა, ჩემი ნომერიც არის მითითებული ყველგან და მე გაგცემთ ხოლმე პასუხს ყველაფერზე. როცა ლაივი მორჩება, ვინც მწერთ ახლა, ხმა მაქვს გათიშული, მერე გაგცემთ პასუხს. ეს დივანი არის 2000 ლარიანი, სულ მეტალში არის მოქცეული, არის ახალი, გუშინ გაიხსნა და მაღაზიაში განთავსდა. ამ მოდელების კუთხის დივნებიც გვაქვს ხოლმე. ნარინჯისფერი გვქონდა ამ ბოლოს სამი ვერსია და გაიყიდა. შემდეგში ჩამოვა კიდევ, ყოველი 20-25 დღეში ერთი დიდი კონტეინერი ავეჯი ჩამოდის მეგობრებო. და ბევრი სიახლეები გვაქვს ხოლმე და ჭარბად თანაც. სხვადასხვა მოდელები. კუთხის დივანი უნდა გიჩვენოთ, აი ესეთი დიდი ვერსია, რომლის გაბარიტები არის 3 და 10, 2 და 90-ზე. აი ესეთი ვერსია არის. მისი ღირებულება 4800 ლარიდან 4200 ლარზე დასეილდა. არის პოლონეთიდან უმაღლესი ხარისხის ქსოვილით, უმაღლესი ხარისხის ღრუბელით, ლატექსის მოხარშულ კაუჩუკნარევი ღრუბელით არის, ნატურალურ ტილოს ქსოვილებზე არის, ხის კარკასზე არის, მეტალის ფეხებზე არის, ესეთი ხის ჩანართი აქვს ერთ მხარეს, რომელშიც მოთავსებული და თანდაყოლილი არის აი ესეთი USB და Type-C პორტები თქვენი გაჯეტების და ტელეფონების და პლანშეტების და რა ვიცი, ყველაფრის დასატენად, რაშიც გამოგადგებათ. ხო და 4200 ლარში შეგიძლიათ რომ შეიძინოთ. ასევე ეს ვერსია, ეხლავე ერთი წამით რუსო კონკრეტულად მითხარით, რამე მიმანიშნეთ როგორ იყო ეგ სავარძელი. ხო, ეს ვერსია გვაქვს კიდევ საპირისპირო მხარეს რო გქონდეს, აი ეს ხის დეტალი რომ გქონდეს, აი ამ მხარეს და ეს სამკლაური რო გქონდეს პირიქით მეორე მხარეს. ეგეთი მოდელიც შეფუთული გაუხსნელი ახლები. 1200 ლარში შეგიძლიათ ეს ჟურნალის მაგიდები შეიძინოთ, რომელიც სამი მუშკეტერივით ერთად არის ამ თანხაში. ესეთი ხის არის. ძალიან ლამაზი ზედაპირით არის დიდი, ერთნაირი ფეხები აქვს ყველაფერს. TV მაგიდა შავი 900 ლარიანი იყო და 700 ლარად დასეილდა შეიძენთ. არის ხე, ახალი. ხე არის, ახალია. სხვა რა უნდა მეთქვა? 1.60-ია თუ 1.5 განში. ამას თუ გულისხმობთ, 800 ლარი ღირდა და თავად თუ წაიღებთ 700 ლარად შეიძენთ. ერთ-ერთ ბრენდ მაღაზიას აქვს ძალიან ძვირად ფასებში და ჩვენთან დაბალ ფასში შეიძენთ და რაღაც პადვალში გაკეთებული რბილი ავეჯი არა გვაქვს, აგერ თავის საცნობი ნიშნებით დაგუგლავთ და Instagram-საც ნახავთ და ყველაფერსაც. ყველა ვერსიები და მოდელები აქ რაც არის, თავისი ნიშნებით არის, სარდაფში აწყობილი რაღაცა ტაბურეტკა დივნებს ვერ ნახავთ ჩვენთან. განვადება კი საქართველოზე და კრედოზე გვაქვს. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერი. დასავლეთშიც თუ ის რაოდენობა ავეჯი მოგროვდა, რომ ეხა სკამებს 800 ლარის ფარგლებში 700 ლარი და 500 ლარი წაღებას რო უნდა ვერ გამოგიგზავნით, მაგრამ რაღაც რაოდენობა რო იქნება და ღირებული თანხებით რო იქნება აუცილებლად. ან რაღაცა ისეთი პატარა ტრანსპორტით, რომ თქვენ იმას ქნათ. ვაგზალზე, ეგრეთ წოდებულზე, რო გადაიტანოთ მერე. მისამართიო და თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერია. ეხა მოგწერთ. ერთი წამით მაპატიეთ. თან დავტოვოთ აქაც. ხო, კარგი, ეხლავე გავაგრძელებ. ნუ საყვედურობთ. ტიქტოკერები ნახე რა დღეში არიან ჩემი იმენა, ზოგი რა ნაგლია, ზოგი კეთილი და პატიოსანი და წესიერი. ცოტა მიმართვის ტაქტიკაც ხო შეიძლება სწორი იყოს. ორი დივანი, ერთი სავარძელი. რომელიც არის ესეთი. 1800 ლარი ცალკე შეგიძლიათ დივანი მარტო შეიძინოთ. მთლიან კომბინაციაში კი, როგორც გითხარით, ორი დივანი, ერთი სავარძელი არის და ეს ორი დივანი, ერთი სავარძელი ერთად 4200 ლარში დასეილდება და მაგ თანხებში შეიძენთ. კი, მაკა ნაღდად ეგრე არის რა, ეტყობა რომ იმენა სხვა სასტავია ვაფშე ესე. ახლა მიდის, ნახეთ რა მიდის მეორე ტელეფონით. ეს არის ის Facebook page-ი. აქ ნახეთ როგორი ტექსტები მიდის. აქ იმენა არ როჩე რა. აი. ესე იგი TV მაგიდა არის 1200 ლარიანი იყო და 900 ლარად დაგისეილებთ. 180-დან 2 მეტრამდეა განში, ახალი არის. სავარძლების ბევრი ვერსია გვაქვს ცალკე. აი ეს მაგარი ამბავიც გვაქვს. 1250 ლარიანია. სხვადასხვა ქსოვილზე და სხვადასხვა ფერებშიც შეგვიძლია გაგიმზადოთ. ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით არის, ყავისფერში ჩამოდის. ჩვენ შევღებეთ და ჩვენ შევუცვალეთ ეს ქსოვილი. შეგვიძლია რომ თქვენთვის სასურველ ფერებში გავამზადოთ. განვადება გვაქვს კი საქართველოზე და კრედოზე, ბანკებზე. ეს სავარძელი 700 ლარიანია, ეს სავარძელი 700 ლარიანია. ეს კუთხის დივანი 3200 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ, არის ახალი. ესე იგი, უცებ გეტყვით, ჩვენთან რბილი ავეჯის ბევრი სახეობა არსებობს. კუთხის დივნები, სამეულები, ოთხეულები, რომლების 80% არის აგებულებით ლატექსის ღრუბელზე, მოხარშულ კაუჩუკნარევ ღრუბელზე, არის ნატურალურ ქსოვილებზე, არ შეიცავს სინთეტიკას, არ შეიცავს რეზინს ეს მოდელები, მაგისთვის სპეციალურად ვარჩევთ, რომ ესეთი არ იყოს. ამ შემთხვევაში არ იქნება ზაფხულში ცხელი, ზამთარში ცივი ეს მოდელები, იმიტომ რომ არ შეიცავს ამ სინთეტიკას და რეზინის შემცველობებით ქსოვილები არ არის არც ერთი. ეხავე გიპასუხებთ მაკა. და ხის კარკასზე აწყობილი მოდელებია, აბსოლუტურად ესენი მყარი არის. დანარჩენს ადგილზე მოხვალთ და გაგაცნობთ. ეხლა ამ ქსოვილების და მათი ბოჭკოების რაობაზე და რამდენად შემჭიდროებულია და რამდენად სქელია და რა ვიცი, ფეხის მოყვანილობაზე რამდენად შერწყმულია ბაზაზე და მყარი იქნება და ამ ყველაფერს დეტალებს ესე ვერ გეტყვით, რომც გითხრათ კიდევ 2 საათი არ მორჩება ეს ლაივი, იმდენად დახუნძლული ინფორმაციებით დავდივარ და ბევრი რამე ვიცი, რომ შემიძლია რომ ვილაპარაკო ორი დღე ეხლა ამ ავეჯის შესახებ, რაც ამ 900 კვადრატ მაღაზიაში დგას და ამიტომ ძალიან რო არ მოგაწყინოთ თავი და მოგაბეზროთ, მობრძანდით და კონკრეტულად თქვენ რაც მოგწონთ, იმ ნივთებს პრეზენტაციასაც ჩაუტარებ, გაგაცნობთ მის ავკარგიანობას, ხარისხს და გვაქვს 2700 ლარიდან 3500 ლარამდე სამეულები და ოთხეულებიც ზოგ ვერსიაში ეტევა ამ თანხებში. ამიტომ მობრძანდებით და ადგილზე ნახავთ ყველაფერს. ეს მოდელი რაც კადრში არის 2700 ლარში არის, დივანი ორი სავარძელის კომბინაცია არის, აი ესეთი ხის მკლავებიანი სავარძლები აქვს ამ დივანს, დივანსაც ესეთი ხის დეტალები აქვს მკლავებზე ჩანართები. შიგ თავსიც ყველაფერი ხი აქვს, შუაში საყრდენად ფეხები უნდა გქონდეს აუცილებლად, სადაც არ უნდა შეიძინოთ, არ უნდა ჩაიზნიქოთ შუაში რომ დაჯდებით და უნდა იყოს მყარი ვერსია. ამ მოდელს ზურგი გადადის უკან, ტილოც ნატურალურ ქსოვილზე არის, არის ახალი და 2700 ლარში შეიძენთ. თბილისში აწყობილი დივნების ფასად გვაქვს ეს სამეულები. მეტი რა გავაკეთოთ, მეტი რა პატივი ვიქცეთ. აჰა, აქ აწყობილი უხარისხო მასალებით რო არის, მაგ ფასებში დაუსვით,. თურქეთიდან არის ეს მოდელები, ეხლა რამოდენიმე რაც კადრში არის პოლონეთიდან კიდევ უფრო მაღალი ხარისხის არის და ცოტა ოდნავ ძვირი არის ის მოდელები. ახლა რაც კადრშია კიდევ ეს ვერსია არის 2800 ლარიანი, არის ორი ცალი აი ასეთი სავარძელით. მკლავები გადადის გვერდებზე, ზურგის ბალიშები უკან გადადის, იშლება და სათავსოც აქვს. გვაქვს ეს ვერსიები თეთრშიც, კრემისფერი ბეჟი ვერსიაც გვაქვს სამეულებად და ასევე აი ეს კაპუჩინო. და რა თქმა უნდა ეს მუქი რაც აქ კადრში იყო წეღან და ახლავე არის აგერ. და შეგიძლიათ შეიძინოთ 2800 ლარად სამეულად და მხოლოდ დივანი ვისაც გსურთ გასაშლელი სათავსოებით, მკლავებიც იშლება, ზურგებიც იშლება, სათავსოც აქვს. მაგ შემთხვევაში მარტო დივანს შეიძინეთ 1600 ლარად. აი ესეთი. სერფ ფერში რა განახოთ? ის კუთხის დივანი თქვენ კიდევ მელოდებით, ხო? ბოდიშით. ახლავე. ვირბენ მეც რა მენაღლება მაღაზიაში. ეს იყო, ხო? ეს ვერსია არის ერთ ეგზემპლარად დარჩენილი. აი ეს. ეს მხარე გამოვა წინ, აი ეს მხარე გამოვა წინ, დაახლოებით აი აქ კიდემდე მოვა. აი ამ მხარეს სათავსოც აქვს. გაიშლება ორი ადამიანის დაწובה ძალიან დიდ დასაწოლ სივრცეს შექმნის. ეს დეტალი შეგვიძლია, ეს დამატებული მხარე იქითაც რო გადავიტანოთ, მაგის საშუალებაც აქვს. 2200 ლარი ამ მოდელის ღირებულება. შემდეგი 2000 ის არ მithქვია ზომები. 2.30, 170-ზე არის ეს ვერსია. ეს ვერსია კიდევ 2800 ლარი გვეწერა და 2200 ლარად ამასაც დაგისეილებთ, ეს ცოტა დიდი მოდელი არის. 2.70 თუ რაღაც ეგრე არის, 180-ზე, 170-ზე. ამასაც შესაძლებელია რომ მხარე გადაუნაცვლოთ. ის მხარე აქეთ რო გადმოვიდეს და საპირისპირო მხარეს შეიქმნება ეს კუთხე. ხო, სერფ ფერში ეს კი ბატონო, გაგეცით პასუხი. შემდეგი. სავარძლების ბევრი ვერსია გვაქვს და ესეც ერთი 900 ლარიანია ეს უახლესი მოდელია. და როგორც გითხარით, ყველაფერს თავის წარმომავლობა აქვს, ყველაფერს თავისი იარლიკები აქვს, კატალოგებში არის, იძებნება Google-ში და ბრენდ მაღაზიებთან არის წამოსული ეს ვერსიები, რომლებიც მუშაობენ პრესტიჟზე, ხარისხზე და თავიანთ სახელს უფრთხილდებიან, მათთან ხელშეკრულებები გვაქვს დადებული, უმაღლესი ხარისხის პროდუქცია ჩამოგვაქვს და შეგიძლიათ შეიძინოთ ყველაზე მინიმალისტურ ფასებში თბილისის მასშტაბით ჩვენთან. შემდეგი. ხო, იქით ფერებში გვაქვს ის ამბავი მიმოვიხილეთ. ეხლა მე გიჩვენებთ თქვენ დივანს და ორ სავარძელს 2600 ლარიანს, აი ეს ვერსია არის, ზურგი ნახევრად უკან არის გადასული და კიდე უფრო მეტად გადავა. აქვს საშუალება, ესეთი გაშლის ფუნქცია აქვს. ასეთი ორი ცალი სავარძელი აქვს. 2600 ლარში. შეიძენთ. ცალკე ვისაც გსურთ, ეს სავარძლები შეგიძლიათ 600 ლარად შეიძინოთ. ახლები, შეფუთულები. რაც შეეხება ამ დივანს, ცალკე გვაქვს ესეც დარჩენილი. ახალი არის ეს მოდელიც, 1600 ლარიანია. ზურგი გადადის უკან იშლება. შეგვიძლია მარტო ამას არ ეხება, ეს ეხება ეხლა რა ინფორმაციასაც მოგცემთ, ყველა სახის რბილ ავეჯს, იმიტომ რომ ყველა ახალი გვაქვს ახლა აქ რაც დგას, მეორადი აქ არაფერი არ არის და ეხება ყველას. შეგვიძლია თქვენთვის სასურველ ფერებში ჩამოვიტანოთ 25 დღის ინტერვალში საშუალოდ ესე, მაგ დროის მონაკვეთში ყოველ 25 დღეში თვეში ერთხელ გვაქვს ერთი დიდი კონტეინერი ხოლმე, ზოგჯერ ორიც კი, თუ ბევრი შეკვეთებიც გვაქვს და მაღაზიაშიც გვჭირდება, დიდი რაოდენობა ჩამოდის ხოლმე უფრო მეტად და ამ შემთხვევაში შეგიძლიათ შეკვეთაც მოგვცეთ თქვენისთვის სასურველი ფერშიც გავამზადოთ და ასე რომ ვთქვათ,. შეკვეთის სახით ჩამოგიტანოთ თქვენთვის სასურველი. ეხა ჩვენ ვერიდებით ხოლმე რაღაცა წითელს, ვარდისფერს, რაც უფრო მოთხოვნადი ფერებია, ყავისფერი, კაპუჩინო, კრემისფერი, ნაცრისფერი, ღია, მუქი და ასე შემდეგ, ეგ ვერსიები კი ჭარბად გვაქვს ხოლმე რა და თუ რაღაცა კონკრეტულად ისეთი ფერი გინდათ, რაღაც ნარინჯისფერი და რაღაცა ზურმუხტისფერი და გუშინ მწერდა კიდე ვიღაცა ტერაკოტას ფერში მინდაო, ტერაკოტა რა არის, ერთი ეგ გამაგებინეთ, მერე ის რა ფერია, კაროჩე. ხო, აი ესეთი რაც არ უნდა უცნაურ ფერში იყოს, მოხვალთ და ამ მოდელებს ქსოვილთა პალიტრა არის აკინძული ერთმანეთზე, მათი ქსოვილის ფერებიდან კოდები აქვს მინიჭებული და რომელიც მოგესურვებათ და ხელს დაადებთ იმ კონკრეტულ ვერსიას თავის კოდით გადაიგზავნება და უშუალოდ ეგ ჩამოვა. მისამართი თქვენიო, ეხლავე თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერია. საწოლებზე გვაქვს კიდევ ბევრი ინფორმაცია მოსაცემი და თავის ლეიბებზე, ეგრეთ წოდებულ მატრასებზე, რომლებიც ბევრი სახეობა გვაქვს. მაგალითად, აი აგერ არის თავისი წყობით, როგორი სახის შეფუთული ძამბარა აქვს, ყველანაირ ინფორმაციას გვაძლევს ხერხემალზე რას ასრულებს, როგორი სახის ბოჭკო აქვს, ანტიბაქტერიული არის თუ არა, რამდენი ფენა ღრუბელი აქვს, როგორი დასქელებით არის ბამბის დასქელება აქვს თუ ლატექსის მხოლოდ, სინტიფონის თუ არა და დანარჩენიც რა ვიცი, აი ბევრი ინფორმაცია აქვს ძალიან. ეს მარტო ერთ იმას არ ეხება, ნახეთ, უცებ გეტყვით ეხა, აი ეგ დააკვირდით რა ფერებში და რა წყობაშია. ეხა აქ დააკვირდით, აქ სხვა მოცემულობა გვაქვს, იმიტომ რომ სხვა წყობა არის. ეხა აქ დააკვირდით, აქ სხვა მოცემულობა გვაქვს, იმიტომ რომ აქ სხვა წყობა არის. ხო და ამიტომ რომ ზოგიერთებს გონიათ რომ მოვლენ რაღაცა ისეთი მატრასი მინდა საუკეთესო იყოს, თქვენ ხერხემლისთვის რაც არის, ზუსტად ისეთი უნდა შეიძინოთ. ზოგს არ არგებს ორთოპედიული, ზოგს რბილი არ მოწონს, ზოგს პირიქით და ასე შემდეგ და ზოგს შეფუთული ზამბარა უნდა, ზოგს სრულად ლატექსი უნდა და ბევრი ნიუანსები აქვს, რასაც ეხლა მე აქ ყველაფერს ვერ დავწერ და ვერ გეტყვით. ამიტომ უნდა მობრძანდეთ, ადგილზე იხილოთ ყველაფერი, შეამოწმოთ, დატესტოთ, დაბრძანდით, დაწექით და მერე ისე შეიძინეთ თქვენ ხერხემალს, რო არგებს და მოგეწონებათ რა. ხო, ეხა რაც შეეხება საწოლებს, ერთსაწოლიანები გვაქვს სტანდარტული 90 2-ზე რაც არის, ეგ ვერსიებიც და მაქედან დაწყებული ერთმეტრიანიც გვაქვს, 1.10-იანიც გვაქვს, 1.40-იანიც გვაქვს, 1.95-იანი ეს არის, 1.60-იანი ეს არის. ახლა აქ არ დევს, თორე ესეც 1.60-იანია, ესეც 1.60-იანია და ეს არის ერთმეტრიანი. თავის მატრასებით არის, ამჟამად ცოტა ისე ვართ. ახალი მიღებულია, ყველაფერს დასალაგებელია, უნდა განთავსდეს ყველაფერთან თავისივე მატრასები. მე ესე ფასებს უბრალოდ ესე გრუბად გეტყვით ეხლა. ერთსაწოლიანების ფასები თავისი ლეიბებით, ანუ ეგრეთ წოდებული მატრასით, ნახეთ 33 სანტიმეტრიანი სიმაღლის მატრასი აქვს ეხლა აი ეს მატრასი. ეს ეხლა სხვა დონე არის ვაფშე, ვიდრე მაგალითად აქ დგას. ეს ეხლა ორთოპედიული არის, ნახევრად ორთოპედიული არის და ბევრი სხვაობები აქვს ხოლმე ამ ყველაფერს. ესე იგი, ფასები მერყეობს ამათი 1350-დან 1450 ლარამდე. ყველას აქვს სათავსო. ნუ სათავსოს გარეშეც გვაქვს ყოველ შემთხვევაში თუ ვინმეს ესეთი გსურთ. ეს ერთსაწოლიანებს ეხება. რაც შეეხება საწოლნახევრიანებს და ორსაწოლიანებს, მაგ შემთხვევაში მათი ფასები მატრასიანად არის 1500-დან ყველაზე ძვირიანი და დიდი ვერსია ეს შინდისფერი არის და ეს 3600 ლარი ღირს. ასეთი ვერსია გვაქვს ორი ცალი, ორივეს ერთი და იგივე ღირებულება აქვს კიდევ სათავსოებით არის. მატრასებით 2400 ლარიანებია ეს მოდელები და ეგრეთ წოდებული მატრასის გარეშე და ლეიბის გარეშე ღირს 1900 ლარი. აი ესეთი ინფორმაცია ეხლა თქვენთვის, ვისაც საწოლები გაინტერესებდათ. 1400 ლარიანები არის ეს სავარძელი, ერთი ცალის ღირებულებით 1200 ლარებში დაგისეილებთ და შეიძენთ. ეს სავარძლები არის იტალიიდან მობრძანებული თავისი ჟურნალების მაგიდით. ეხლა არ ვიცი როგორ უნდა ვქნა. აი ესე ვიზამ. ნახეთ. აი. თავის ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით რო არის, თავისი ინფორმაციით, წარმოებლით, მისამართებით, ყველაფრით. ესე ნახავთ უმრავლეს სახის პროდუქციას ჩვენთან. 2000 ლარში შეიძენთ ამ ორ სავარძელს და ჟურნალების მაგიდას. არის ახალი იტალიური მოდელი არის, ვისაც გსურთ რომ ექსკლუზიური ვერსია გქონდეთ, რომელიც სხვას არ ექნება, ახალი, მობრძანდებით ჩვენთან და შეიძენთ. გვაქვს უფრო დაბალ ფასიანებიც. ეს დივანი მაგალითად 850 ლარიანია. ეს დივანი მაგალითად 1000 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ, ორი და ორმოცი არის, არა, ორი და ორმოცდაათი არის ერთ მეტრზე. აი ესეთი ლამაზი დივანი ტყავში არის. საჯდომზე დანარჩენი ქსოვილში. სხვათა შორის ნაღლა შემეტყო. რთული ყოფილა ორი ტელეფონით ლაივის გაკეთება ძალიან. ხო და ახალი ვერსია მინდა წარმოგიდგინოთ, რომლის კომბინაციაში არის ორი დივანი, ერთი სავარძელი. სრული კომპლექტის ღირებულება არის ორი ერთნაირი დივანი არის. ხშირად ვიძახ ხოლმე ორი დივანი მეთქი, მაგრამ აი ეხა ეს კონკრეტული არის ორი ერთ ზომის დივანით, ორივე სამკაციანი არის, მიუხედავად იმისა, რომ შუაში ერთი გამყოფი აქვს, ორი და ორმოცი ერთ მეტრზე არის, სავარძელიც ერთი მეტრია განში და არის 4200 ლარად დასეილებული, არის ახალი სრულად, ძალიან მაღალი დონის ვერსია არის, პოლონეთიდან არის და შეგიძლიათ შეიძინოთ, საუკეთესოა ხარისხობრივად. ხო, გამოგვიწერეთ, დაგვალაიქეთ და გადაგვაზიარეთ რა, ნუ დაგეზარებათ. ბევრი საინტერესო ლაივი გვექნება, ბევრი დახონძლული ინფორმაციით, ეხლა ვინც უყურებთ, ხო, ბევრი რაღაცით შეივსეთ და გაივსეთ და აივსეთ ინფორმაციით. ასე იქნება სხვა დროსაც. ბევრ საინტერესო ფაქტებს ნახავთ და რომ დაგჭირდებათ შემდეგში, უკვე დახონძლული ინფორმაციით იქნებით და აღარ მოტყუდებით არც სხვაგან ყიდვით, არც ხარისხის არჩევით და არც ბევრი საინტერესო ინფორმაციით და ამიტომ თქვენც გამოგადგებათ. ეს ავეჯი ახალი არის კი ბატონო, რბილი ავეჯი რაც გვაქვს, ყველაფერი ახალი გვაქვს. ეს ვერსიაც ორი დივანი, ერთი სავარძელია და ჩვენ ცალ-ცალკეც დავაწერეთ ფასები. მთლიანი კომბინაციის ღირებულება არის 3800 ლარი. ეს ჟურნალების მაგიდა არის 1000 ლარიანი, ესეც ახალი არის. ხო, და რა დაგვრჩა? ბევრი არაფერი. დივანი ერთი სავარძელია. ბევრი არაფერი არ დაგვრჩენია თქვენ გვიგულისხმე. 2500 ლარად პოლონური ვერსია არის. ესეც მობრძანდა, ძალიან მაგარი მოდელია, უცხო, ახალი, თანამედროვე, რბილი, კომფორტული, საუკეთესო ტილოს ქსოვილზე, ხის კარკასზე, ყველაფერის ხისა აქვს, ლატექსის მოხარშულ კაუჩუკნარევ ღრუბელზე, ნატურალურ ქსოვილებზე, ანტიბაქტერიული ქსოვილებით არის და დამუშავებული არის თერმულად, საწმენდად ადვილი რო იყოს ეს ვერსიები ყველა და შეგიძლიათ შეიძინოთ თამამად, არაფერი საპრობლემო არ გექნებათ. თურქული საწოლები ხარისხიანი მატრასებით 162-ზე რა ღირსო? თურქული საწოლები ხარისხიანი მატრასებით, არ ვიცი, ხარისხზე თუ მიდგა საქმე 800 ლარიანიც გვაქვს და 1800 ლარიანებიც გვაქვს მატრასები თურქულები. საწოლებს რაც შეეხება გვაქვს 1400 ლარიანიც და 1900 ლარიანიც და ადგილზე უნდა მობრძანდე და ნახოთ. ეს თქვენ ბიუჯეტზე არის და თქვენ მოთხოვნებზე არის გათვლილი და თქვენს სურვილებზე, რა თქმა უნდა. არის მატრასები, რომელიც ზედმეტი დარბილებით არის, ზევიდან ლაყუჩივით დამატება აქვს სირბილისთვის, არის ზომებიდან გამომდინარეც ფასთა სხვაობაც, არის მაგ დამატებებით, არის თავსის სხვადასხვა წყობით, და ასე შემდეგ და შეგიძლიათ ნახოთ. კი ბატონო, გიპასუხებთ თქვენც ერთი წამით. ხო, შემდეგი სამკაციანი დივანი, ოთხეული არის 4200 ლარში, სამკაციანი დივანი, ორი სავარძელი და ორკაციანი დივანი არის, ეგეთი კომბინაცია არის, ნუბუკის ქსოვილზეა ეს ვერსია, რომელიც ტყავის ელფერს ძენს ამ ქსოვილს, ადვილად არის საწმენდი. და მოსავლელი. 4200 ლარში შეიძენთ. ეს 1200 ლარიანი ჟურნალების მაგიდა კაკლის ხის ზედაპირით.. თუ რამე კითხვები დაგებადებათ, გიპასუხებთ. იტალიური ვერსია სამეულის. არის კომბინაციაში ეს დივანი. აი ეს დივანი, რომელსაც ხის ჩანართი და დეტალი აქვს ერთი მხარეს, მარცხენა მხარეს. აი ესეთი უცხო დიზაინის და ფორმის არის, ერთ მხარეს ცოტა სიღრმე და განიერია. და ესეთი მომრგვალებული ფორმის სავარძელი აქვს. და შეგიძლიათ შეიძინოთ 4200 ლარად. ტყავზე და ქსოვილზე არის გაწყობილი. და არის უმაღლესი ხარისხობრივად, მეტალის ფეხებზე არის. საჯდომის დიდი ბალიშებიც იხსნება, ირეცხება, ზურგის ბალიშებიც იხსნება, ირეცხება, ნატურალურ ტილოს ქსოვილზე არის და არის ძალიან მაგარი ვიზუალით რა, უცხო. აი ასეთი ზურგები აქვს სავარძლებსაც და დივნებსაც. ერთი წამით დამელოდეთ. ხო, ეს კუთხის დივანი ეხა კადრში რაც არის. 3.10160-ზე არის. და არის 2900 ლარზე დასეილებული. 2900 ლარიანია. ამ მოდელთან არ მოვსულვართ წეღან და ახლა გეტყვით. სამეული არის, 3300 ლარებში გვქონდა ხოლმე სულ, ფერებშიც ჩამოგქონდა და ახლაც ჩამოვიტანთ, რა თქმა უნდა. ეხა სამეულად რაც აქ დგას და წარმოდგენილი რაც არის, აი ესეთი ორი ცალი სავარძელი აქვს, 2800 ლარად არის დასეილებული, წინა საახალწლოდ დასეილდა და ისევ მაგ თანხებზე ვმუშაობთ. აი ესეთი ქსოვილთა პალიტრები აქვს, წეღან ვახსენე, მოყვება მეთქი ყველაფერს, შეგიძლიათ კოდები აწერია და თქვენთვის სასურველ ფერს შეარჩევთ და მაგას შევკვეთავთ და ჩამოვა. ამჟამად რაც მიმოვიხილეთ, რბილი ავეჯი და ფასდაკლებულები რაც გვაქვს, აქ მყოფებს ეხება, ეს ფასდაკლება რომ მოიხსნება, ამ თანხებში შეიძლება კი არა, ვეღარ შევკვეთავთ. ამიტომ თუ ვინმესთვის ხელსაყრელი ფერი იყო, ხელსაყრელი ზომები და ხელსაყრელი ფასებიც აქვს, მობრძანდით და იჩქარეთ. ხო, აი ეს დივანი არის 1700 ლარიანი. ეს 2000 ლარიანია და 1900 ლარადაც დაგისეილებთ. ეხა ჩავიდეთ პირველ სართულზე, მგონი ვიზიტორებიც გვყავს. გამარჯობათ. გამარჯობათ, გამარჯობათ. ერთი ეგ ვერსია არის მანდ რაც დგას. კრემისფერი თეთრი, ერთი მანდ რაც დგას სარკით არის. ეგ ფრანგული ვერსია, ხელით ნაკვეთ ჩუქურთმით. ეგ ფრანგული ვერსია 2500 ლარიანია, იქით რაც დგას 550 ლარიანია. აი იქით თეთრი რაც დგას. დიახ. აგერ იქ პირდაპირ რო დგას 550 ლარიანია, მაგაზე დაბალფასიანი. აი იქ პირდაპირ რაც დგას კრემისფერია და 550 ლარიანია. არა. ერთი მაქვს, ისიც 550 ლარიანია, ამაზე ცოტა მაღალია, ერთი უჯრა აქვს წინ. ასეთ ფერშია, კრემისფერი ბეჟია. ეს რომ მიხვდა კუთხეშია თუ არა? ამასაც ესეთი ფეხები აქვს, ბატარეაში ვერ შევა? მე არ ვიცი თქვენ რამხელა ბატარეა გაქვთ რა. მე მაქვს ზემოთ არის? 14 სექცია არის და თუ ეგეთი გაქვთ არ შევა და თუ ეხა 5-6 სექცია თუა შეიძლება შევიდეს. ზემოთ არის? დიახ, დიახ. და მოვაბიდეთ მე თვითონ. გვაქვს მეორე სართულზე გაჩვენებთ კომოდს. ზალის კომპლექტები ძალიან ბევრი გვაქვს. ყავისფერებიც, თეთრებიც. 4800 ლარიდან 7700 ლარამდე ფასებში. ძირითადი ვერსიები იყიდება 4800-დან 6000 ლარამდე. თუნდაც ერთი აი ახლოში აქ არის და აგერ ეს ვერსიაც. გიჩვენებთ სხვა მოდელებსაც. კრემისფერი აგერ იქ არის, ერთი უჯრა აქვს.